აკ.წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში უკვე მეოთხე წელია სტუდენტური კვირეული ტარდება. კვირეულის სხვადასხვა სახის ღონისძიებებით არის დატვირთული და მასში ახალგაზრდებთან ერთად ლექტორ-მასწავლებლებიც მონაწილეობენ. კვირეული დღეს გაიხსნა და 1 ივლისს დაიხურება. Უნივერსიტეტი არ ღალატობს ტრადიციას და წელსაც ვაწყობთ სახელოვნებო კვირეულს უნივერსიტეტის თანამშრომლებისა და სტუდენტების მონაწილეობით. Თუმცა ძალიან მიხარია, რომ აღნიშნულ ტრადიციას მხარეობა ჩვენმა მეგობარმა რამდენიმე უნივერსიტეტმა და ორგანიზაციამ, რომელიც ამ კვირეულის ფარგლებში თავიანთ ნაშრომებს, რომლებიც წარმოადგენენ. კვირეულის ფარგლებში დღეს უნივერსიტეტის ეზოში ორი ღონისძიება ჩატარდა. აკ.წერეთლის ძეგლის სტუდენტებმა ყვავილებით შეამკეს და პოეტის ლექსების საჯარო კითხვა მოაწყვეს, რომელშიც ლექტორ-მასწავლებლებიც ჩაერთნენ. დღესვე საინჟინრო ტექნოლოგიური ფაკულტეტის ტექსტილის დიზაინის სტუდენტთა ნამუშევრების გამოფენაც მოეწყო. აკაგის შემოქმედების როლსა და მნიშვნელობას ჩვენი ერის ისტორიაში არსებითად განსაზრდა და განსაზრდავს ის ფაქტი, რომ თავისი შემოქმედებით ის მარადიული თანამედროვე არის. ახლა ამიტომაც არის საინტერესო ჩვენ კიდევ ერთხელ მივუბრუნდეთ აკაგის შემოქმედებას და ის ეროვნული იდეები, რომლისკენაც აკ.წერეთელი მოგვიწოდებდა ჩვენ, ის აქტიური ბრძოლა ჩვენი ეროვნული შეკავშირებისათვის, რაც მას თავის შემოქმედების უზენეს იდეალად ჰქონდა დასახული, კვლავაც რჩება ჩვენი ქვეყნის სამომავლო გარანტირების საფუძვლად. ჩვენი სტუდენტი მიწვეული იყო საერთაშორისო კონფერენციაზე უკრაინაში, კიევის დიზაინის აკადემიაში და პირველი ადგილი აიღო სამმა სტუდენტმა, როგორც ტექსტილის დიზაინით, ასევე კოსტუმის დიზაინი და ფეხსაცმელის დიზაინი. აი ეს იგი აბსოლუტურად ყველა სტუდენტს აქვს უფრო შესაძლებლობა, უნივერსიტეტი ამარაგებს ნედლეულით და ყველა თავის სასწავლო პროცესის მანძილზე ქმნის აი ამ იმას ხელოვნებას, რომელსაც თქვენ ხედავთ. ეს განსაკუთრებით ეს ახალი მიმართულება ლენტებით ქსოვა, რომელსაც უშუალოდ ჩვენი დოქტორი ნანული აბესაძე თავისი მეთოდით გააკეთა და ამუშავა პირველადა, რომ ამ მიმართულებით კეთდება მზადდება სპეციალისტი. კვირეულის ფარგლებში სხვადასხვა ფაკულტეტის მიერ არაერთი ღონისძიებაა დაგეგმილი. წელს კი მასში ზუგდიდისა და გორის უნივერსიტეტებიც ჩაერთნენ.